თუ ინტერესდებიან თქვენი სახლით ტურისტები? კი, ინტერესდებიან, ბევრი ჩამოდის. არარეალური ისინი ზდადიან, ასე რომ გითხრა, მოდიდნენ, მორიგება რაღაცა, договоრის დაწერა, შემდეგ უაზრო ხალხი ზდადის პრინციპში, მაგრამ არის კაცი ჩამოსული, რომელიც ნორმალური აფშენია ხალხთან. ხალხი მოლოდინშია რაღაცას ელის, რაღაცა კაბეკი უნდა გააკეთოს. Ეხლა პირდაპირ გვეწყვეთ, ეხლა ჯერ არა ვარ გარკვეული, ვინ ჩამოდეს და რა ხალხი ჩამოდეს და როგორ გითხრათ ახლა. არ მინდა ნახოთ ეს როგორ იქნება, მომავალს როგორ იქნება. ცოტა ტრადიციული ისინი სხვა უნდა გავითვალისწინოთ რაღაცები. ანუ რას გულისხმობთ? სტომარი ღვთისა მოვიდეს, მაგრამ ცოტა ჩვენი ქუდის დაიხოროს უნდა. გასაკ რას გულისხმობთ, ანუ ფესტივალს გულისხმობთ? Ну фестиваль там. Ра ицит ам фестивалის შესახებ. არ მინდა მასა საუბარი ყველაფერის, მაგრამ არ მინდა. დაახლოებით რო გითხრათ, ფასები ზოგადად როგორია სანაკლიაში, სახლებზე? გაჩნია მომსახურება, როგორ მოწყობილია სახლი. იწყება ალბათ 20 დოლარიდან 30, ზოგი 50-საც ზახის გაჩნია. პირობები როგორია? რაც წინა წლებთან შედარებით მეტია თუ ნაკლები? დამსვენებლები? დამსვენებლები და ფასიც. დამსვენებლები სხვა წელთან შედარებით ნაკლებია, როგორც ესე დამსვენებლები ხა რომ მოვლენ, იმაზე საუბარი არა. ამ მომენტში არის საერთოდ ნაკლები და გასულ წელს იყო შედარებით ნაკლები, სხვა წლებში მეტი დამსვენებლები ჩამოდიოდა. ფასებს რაც შეეხება მოიმატა თუ არა? მოიმატა. აი იმით როტარდება, იმის მოიმატა ფასებს, მეტი არაფერი. ველოსიპედი რამდენად ქირავდება? ველოსიპედი ქირავდება? ჩატერე. საათი 5 ლარი და 10-ში და 1 ლარი. მოთხოვნა არის. მოთხოვნა არის. სასტუმროსტუმრები, ტურისტები. თითქმის ყველა სტირდება. ტურისტების რაოდენობა თუ მეტი იქნება, მოსახლეობის ზრდამ დაუკეთესია. თვითონ ფესტივალზე რა იცით? თვითონ ფესტივალზე რა ვიცი და ვიცი რომ 20-დან 30 რეკლამაში როგორც იყო 20-დან 30 აგვისტომდე, ხო? რა შეეხება ტურისტების რაოდენობას, თქვენ პირადად თუ გიკავშირდებიან კერძო სახლში, თუ გთხოვენ ნომრებს? კი, კერძო სახლში იყვნენ, განმახურში იყვნენ, ნაკლიაშიც იყვნენ და ესე იგი ოჯახებში როგორ შეუძლია რაოდენობა აღწერა ჩატარდა უკვე და იცი ამ დაახლოებით რამდენი ტურისტს მიიღებს მოსახლეობა, გამგებლობა დადიოდა და იცი ამ უკვე. თქვენ პირადად თუ ელოდებით? კი, მე ოჯახში ელოდები. და რაც შეეხება ფასებს, ამბობენ ცოტა იმატაო ფასებმა. ფასებმა იმატა, ესე იგი, ну, რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივია, ხალხი თუ იმატებს, ფასებს იმატებს და ეს მეგონი დარეგულირდება. დაახლოებით რამდენია ფასები? თვითონ როგორც ამბობენ 30 ლარია, არ ვიცი. თქვენ თქვენს ოთახს რამდენს აფასებთ? მე ვერ გეტყვით იმ დროის როგორი იქნება ფასი, ისე იქნება. ეს თან დარეგულირდება ალბათ. 48 ნომერი აქვს ჩვენ სასტუმროს. დღეისათვის დაკავებულია 40-ზე მეტი ნომერი, თითქმის 80% სავსეა. და ველოდებით ჯამშნები გვაქვს, თრიანა დაკავებულია აგვისტოს თვეში სასტუმრო. ფესტივალის ხალხსაც დაკავებული. ფასები იგივეა, რაც ქონდა სეზონზე. შაშადენთან შედარებით ფასები არ შეგვიცვლია, იგივე ფასები გვაქვს. იწყება 100 ლარიდან ერთ ადგილიან ნომრებზე და შესაბამისად იზრდება ადგილების და ოთახის ტიპის რაოდენობის მიხედვით. გვაქვს ეს 5 ნომერი პლუს საპრეზიდენტო ლუქსი, ამ ეტაპზე გვაქვს სადღაც 80%-იანი დატვირთვა. ველოდებით აქტიურად წუმრებს ივლისი-აგვისტო, ანუ მიხსენება სეზონი უფრო ივლისი-აგვისტოში აქტიურია. ასევე ფესტივალთან დაკავშირებით მოთხოვნა ძალიან დიდია და სამწუხაროდ იმ დიდ ნაკადს მოთხოვნისას, რომელიც არის, მთლიანად ვერ მოკმაყოფილებთ, გაუნდელია იქიდან, რომ მთლიანად ფესტივალის პერიოდში სასტუმრო უკვე დაჯავშნილია. ფასები სტანდარტული, ანუ ფიქსირებული არ გვაქვს, იმიტომ რომ სეზონი დღეების მიხედვით იცვლება, ანუ აგვისტოში ფასები უფრო მაღალია, დაახლოებით 150 ლარიდან იწყება მინიმალური 60-120 ლარამდე ფასები გვაქვს. ძირითადი ნაკადი ჩვენ მაღალი ყავს სხვა ტურისტების უკრაინიდან, სომხეთიდან ნაკადი მაღალია, აზერბაიჯანიდან ასევე. სასტუმროს აქვს 42 ნომერი, დატვირთულია სულ 100%-ით. ეს ივლისში, აგვისტოში კაზანტებთან გვაქვს გასაკვირვება და შესაბამისად ისიც დატვირთულია და სტუმრებს მეც ვერ მივიღებთ. ისე რომ მთელი ზაფხული
საპირო ნომერი არ გვაქვს თავისუფლად. ფასები ორ ადგილიანი ნომერი სამჯერ ადგილებით არის 200 ლარი. ერთ ადგილიანი ნომერი 113 ლარი. იყვნენ აქ ტურისტები, ჩემთანაც შემოვიდნენ პოლონელები იყვნენ, ვილნიუსიდან იყვნენ. ზუსტად წვიმა დაიწყო მაშინ და წყალი რო დადგა, არის სურვილი საქ ჩემთან გაჩერება. და წავიდნენ სხვაგან ალბათ უფრო კომფორტული ადგილი მონახეს და ეს გამომდინარე იქიდან რომ არასწორად შეირჩა ალბათ ამ სასტუმროების და მთლიანად ამ ინფრასტრუქტურის განვითარების ადგილი მთლიანად ის რაც გაკეთდა კი ბატონო ლამაზი ამაზე არავინ არაფერს არ იძახის და ეს სასტუმრო რო შემოიჭრა და 9 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ჩემგან წაიღეს და წამართვეს ეს ყველა მიწის მაგრამ დღევანდელმა პროკურატურამაც რაღაც თავი შეიკავა სამოქალაქოზე უნდა გადაიტანო რაღაცაო და არ ვიცი ვერ გავიგე რას რომელ სამართალს ემსახურება ის ყოფილი და ანდა ახალი მთავრობაც მე ვითხოვ ჩემი მდგომარეობის გამომჯობესებას გამომდინარე იქიდან რომ ის სიმაღლე სწორი ახლა თუ ქალაქი იქნებოდა სიმაღლე უნდა დაეჭირათ თავისთავად მეც ინჟინერი ვარ და ვერ ყვევი ამ საკითხებში მაგრამ მოსახლეობის ის ხომდა გაეთვალისწინებინა იმ თავრობას მეტრო ნახევრი დაბლა ჩაქსვეს ჩვენ და მთლიანად უბრალო წვიმისგან ჩვენ ვიტბორებით უკვე 5 წელიწადია ჩემი სახლი იტბორება ამორტიზირებული ისე და ძველი სახლი იყო და მთლიანად დანგრეული აქვს ფასადი ყველაფერი ნებისმიერ დროს შეიძლება ჩამოინგრეს ეს სახლი აგერ თვითონ ხედავთ თქვენ ეს მთლიანად დანგრეული ეს დახმარე მეურნეობის ნაგებობა ყველაფერი როგორ შემოვა ტურისტი სიტის შმორისუნი დგაზე წყალს რო ხედავს და რაღაც ისეთი ის ანტისანიტარია რო არის და რაღაც ვირუს რო ის რო ეშინია ყველას არავინ არ შემოვა ვინ უნდა შემოვიდეს ჩვენი ქართველობა რო შემოვიდა ხელად იმას წუნობენ აუ რა სუნიაო და გადიან საგადასახადო მოგთხოვა საკასო აპარატები ოდა საკასო აპარატი და იქიდან 20%. არ ვიცი 20% როგორ გადავიხდი, როდესაც მე ვალიც მაქვს, წყლის ფულსაც ვიხდი. შუქის ფულსაც ძალიან მაღალს ვიხდი, იმიტომ 200 კილომეტრ კილოვატს რო გადაცილდება, ძალიან მაღალია 18 თეთრია. რო ხალხს ეუბნებია, რომ ძალიან დაგიკელით შუქის ფულიო, პირიქით გაიზარდა. შარშან არ მყავდა არავინ, მებელი რო არ მქონდა, იმიტომ გამიცდა შარშანდელი ზაფხული და წელსაც ვერავინ ვერ შემომყავს. გასულ წლებში თუ ითხოვდნენ სალარო აპარატს? არა, საერთოდ არ მოუთხოვეს, პირველად მესმის. საგადასახადო მაშინ მოგვაკითხოს, გაიგო ჩვენი ისა და მოგვამარაგონ მაშინ ადამიანები, ტურისტები მოგვარო, რო პასტაიანი მყავდეს და გადავიხდით იმ 20%-საც, არ არის პრობლემა.